მოგესალმებით კიდევ ერთხელ. ნამდვილად დიდი პატივი ჩემს პროფესორებო დღეს თქვენთან აი ამ ფორმატით შეხვედრა, მით უმეტეს ძალიან მიხარია, რომ ეს არ არის პირველი, უკვე დაახლოებით მესამე თუ მეოთხე, ხო? უღრმესი მადლობა თქვენი ინტერესისთვის, ძალიან ძალიან მახარებს ეს ინტერესი, რასაც ყოველთვის ხედავ თქვენი ორგანიზაციის მხრიდან, კიდევ ერთხელ დიდი მადლობა ამისთვის. მაგრამ მოდი დავსვათ ახლა ერთი კითხვა. რა ვქნათ? დაველოდოთ, თუ გადავდოთ და მოგვიანებით დავიწყოთ ჩვენ დღევანდელი შეხვედრა, ხო? ეს ხომ რომ დაველოდოთ და აი შემდგომ დავიწყოთ. ანარჩენი ჩანაწერი გვექნება და ჩვენი მეგობრებიც უყურებენ. კი ბატონო, ეს კითხვა დავსვი იმიტომ რომ პოზიტივს არაფერი ჯობია, ხო ესე თავიდან შემოვიტანოთ მაქსიმალური პოზიტივი. მით უმეტეს კითხვა არის რელევანტური დღევანდელ ჩვენს შეხვედრასთან საქმის გადადების ჩვევა. და დარწმუნებული ვარ ალბათ ნებისმიერ თქვენგანს, განსაკუთრებით ეს მნიშვნელოვანი საკითხი დაწყებისას მაინც გიჩნდებათ, ხო? ყველას უჩნდება, მე მგონი ეს კითხვა. ხომ არ გადამედო, მზად ვარ თუ არა ბოლომდე იმ საქმისთვის, რასაც ვეჭიდები. და რაღა დაგიმალოთ, მეც გამიჩნდა. მე მგონი თქვენს დავესწრო თუ მე მოყურო და ასე შემდეგ. მოკლედ ეს ძალიან ადამიანური, ანუ ჩვენ საუბრობთ. მე ძალიან მიხარია. უღრმესი მადლობა ეკლეს. ესე იგი ხალხო და კიდევ გავიმეორებ, მე მივესალმები პოზიტიურ ურთიერთობებს. ვეცდები, რომ ჩვენი შეხვედრა არა მარტო ინფორმაციული, არამედ იყოს პოზიტიური და მადლობა თქვენ, რომ თქვენი მხრიდან უკვე გრძნობ აი ამ დამოკიდებულებას. უღრმესი მადლობა კიდევ ერთხელ. ასე რომ ეს ხუმრობა, რითაც დავიწყეთ, ხო, ასე თქვა, ჩვენ დღევანდელი შეხვედრა ხომ არ გადაგვედო, ეს არის ის შინაგანი ხმა, რომელიც ხშირად ხმიანობს ხოლმე მნიშვნელოვანი საკითხების განსაკუთრებით დაწყების წინ. მაგრამ ჩვენი ალბათ მონდომება სწორედ იმაში გამოიხატება, რომ როგორმე ეს ხმა, ეს შინაგანი, ერთგვარი ლიმიტი კოლება უნდა დავძლიოთ და გადავლახოთ. მოკლედ ასე, ჩვენი ფიქრებით ვქმნით მოქმედებას. მოქმედებით ვქმნით ჩვევას, ჩვევა აყალიბებს ხასიათს და როგორც ამბობენ, ხასიათი უკვე განსაზღვრავს ჩვენს ბედს, ხომ ჩვენს ცხოვრებას. ანუ თუ ძალიან გაზვიადებული არ ჩანს, ჩვენ ძალიან მართლაც საკმაოდ რთულ საქმეს შევეჭიდეთ. თქვენ გახსოვთ ერეკლეს კიდევ ერთხელ დიდი მადლობა ჩვენი წინა შეხვედრაც მე დავიწყე გეგმით, ხო? მე ყოველთვის ვამბობ ხოლმე, ცხოვრობ გეგმებით. ეს იქნება შეხვედრა, ეს იქნება ჩემი ლექციები, ბიზნეს საქმიანობა, ყოველთვის ვცდილობ რომ გეგმებით ვიმოქმედო, ასე რომ დღესაც მაქვს მაგის მომზადებული გეგმა. ასე რომ როგორც ბრაიან ტრეისი თქო და წინასწარი მომზადება თავიდან აგვარიდებს ეგრეთ წოდებულ poor performance, იმედი გვაქვს რომ გამოვა საინტერესო. თავარი ჩვენგან იყოს მონდომება. მოკლედ, რა შედის გეგმაში? დავიწყოთ გაგებით. საერთოდ რა არის პროკრასტინაცია? პროკრასტინაცია, ეს იგივე საქმის გადადების ჩვევა. ხანდახან ჩვენ ვფიქრობთ ხოლმე, რომ პროკრასტინაცია არის სიზარმაცე. მოკლედ, პირველი საკითხი, ეს ბულითებად რო დავყოთ და თან გაგვიადგუდეს ამ ყველაფრის შემდეგ გააზრება, გაანალიზება პირველ თემაზე, რასაც გესაუბრებით, ეს იქნება არსი პროკრასტინაციის, რას გულისხმობს საქმის გადადება მოკლედ. მეორე ეს არის, რა იწვევს საქმის გადადებას? რატომ ვდებთ საქმეს? თან მით უმეტეს ჩვენ შემთხვევაში და ყველა შემთხვევაში გვაქვს ხოლმე ძალიან მნიშვნელოვანი საქმე, რომელიც შეიძლება იცი რომ შენი ცხოვრებისთვის, შენი საქმისთვის, ბიზნესისთვის, არ ვიცი, ძალიან მნიშვნელოვანია, მაგრამ მაინც ვაჯანდელებ, მაინც გადავდებ და პროკრასტინაციის აი ამ ძალიან ცუდ მესე ვიტყოდი ჩვევაში, მაინც ვერთობით ხოლმე. მოკლედ, მეორე ეტაპი ჩვენი შეხვედრის მეორე ნაწილი, ეს იქნება სწორედ გამოწვე მიზეზებზე საუბარი. რა იწვევს პროკრასტინაციას? ესე იგი პირველი, როგორც ვთქვი, რა არის პროკრასტინაცია, ანუ საქმის გადადების ჩვევა, და მეორე, რა იწვევს მას? მაგრამ ნახეთ, მთავარი ჩვენთვის ის არ არის, რომ აღმოჩენები გავაკეთოთ აქ, ხო? მთავარი არის, როგორ გადავწყვეტოთ ეს პრობლემა. კი ბატონო, ეს ყველა სჭირს მინდა გითხრა. ასე რომ მესამე ეტაპი ყველაზე საინტერესოა, ხო? ესე ხო ბოლოში ყოფთ მოტოვებული, ხო? რაღაც ეგრე გამომივიდა, რომ მესამე ეტაპზე, მესამე ნაწილი ჩვენ შეხვედრის იქნება სწორედ გზები, საშუალებები, როგორ დავძლიოთ. ხო, ჩვენ ამიტომ იკრიბებით. ხო, არ მინდა გაფიქრებინა ჩემო ძვირფასო მსმენელებო, ხო, სტუდენტები უნდა მეთქო, კიდე ჯერშევეჩი ყოველდღიურ რეჟიმში. უღრმესი მადლობა კიდევ ერთხელ დასწრებისთვის. არ მინდა გაფიქრებინოთ, რომ მე ხლა მოვედი აქ და რაღაცა ჩემი აღმოჩენები მაქვს და რა უხილავი რაც აღმოჩენელი მანამდე წამლები თუ საშუალებები. მე გეტყვით რა გავაკეთე ამისთვის, ერთგვარად შევკრიბე, რაც მიმაჩნდა რომ ყველაზე საინტერესო იყო და რაც დაგვეხმარება თქვენს და მეც. თამოს კიდევ ერთხელ დიდი მადლობა, ძალიან გამახარა თქვენმა კომენტარმა და ჩემთვის ეს ასმაგად მნიშვნელოვანია. ასე რომ საინტერესო ადამიანების, ვინც დაძლიეს ეს ჩვევა და როგორ დაძლიეს, აი ამას შემოგთავაზებ დღეს. დავიწყოთ მოდი თავიდან. რა არის პროკრასტინაცია? პროკრასტინაცია, ანუ იგივე საქმის გადადება, ჩემ ძვირფასებო გვეუბნებიან რომ ეს არის ჩვევა. ანუ ჩვევას ნიშნავს, რასაც
რასაც ყოველდღიურ ცხოვრებაში ვიმეორებ და ხშირად ისეც, რომ ამას ვერ ვაცნობიერებ. Უფრო მეტიც, არაერთი კვლევა ადასტურებს იმას და გვეუბნებიან, რომ ყოველდღიური ჩვენი აქტივობა 95% არის ჩვევა. Და ხშირად ეს ჩვევა, როგორც უკვე ვთქვით, არა გაცნობიერებული, ანუ მე ვაცნობიერებ, რომ ამას ვაკეთებ, ხო, არამედ გაუცნობიერებელია. Ესე იგი 95% მოდის თურმე ქვეცნობიერიდან. Ესე იგი, ჩვენი მთავარი მიზანი რა არის? თუ კი ჩვევა, უნდა გადავეჩვიოთ, ხო? Ესე იგი, როგორც დავეჩვიოთ, ეხლა უნდა ავადოთ და გადავეჩვიოთ ამ ყველაფერს. Უფრო მეტიც, 95% ნებისმიერ ადამიანის, ანუ კაცობრიობის რა ვიყოთ, ხო, თურმე ყველას ამა თუ იმ ფორმით გვახასიათებს პროკრასტინაცია, ანუ საქმის გადადება და ჩემი აზრით ინტერესი ხა რასაც ვაკურდები, ამიტომაც ვარ თამდენი შეკრებილი, რომ ეს ყველას პრობლემაა და ჩვენ ახლა იმაზე ვჯელობთ, როგორ მოვაგვაროთ ეს პრობლემა. Მე როგორც გითხარით, გეგმა მაქვს, შესაბამისად გამოწერილი მაქვს ის კარგი საკითხები, რაც შეიძლება ზეპირად ამავიწყოთ, დიდი ამოვნებით ყველას გაგიზიაროთ. თავარია თქვენ კონდე დრო და კონდეს დრო აპოკალიფტის, ხო? პროკრასტინაციის, ასე ვთქვათ, საწინააღმდეგო მოვლენა ეს არის შეუპოვრობა. აი, როცა ცხოვრებაში ვიჩენთ ძალიან დიდ მონდომებას, ხო, და პირიქით, როცა მოშებული ვართ, ვფიქრობ, რაღაც არ გამოგვივა. აი, როგორ გადავიდეთ შეუპოვრობის ეტაპზე, ხო, ეს არის მთავარი მიზანი. Და მაინც, რა იწვევს გადადების ჩვევას და არის თუ არა ეს იგივე სიზარმაცე. მოდი ამასაც განგიმარტოთ. ესეც ქეთის აზრი არ არის, როგორც გითხარით, შევკრიბებს მსოფლიო მასშტაბით, რაც მოვიძია, მთელი ორი კვირა ამზადებს. ხო, ესე კი არა მარტივად აქვე საინტერესო მასალა და აი ამ მასალებს მოგახსენებს ფსიქოლოგების შეხედულებები, გარდა ამისა ეგრეთ წოდებული გენეტიკის ექსპერტების და ასე შემდეგ. გვეუბნებიან, რომ პროკრასტინაცია ჩვევა, მაგრამ ეს არ არის სიზარმაცე. ხა ჩვენ მსმენელებს თქვენ ფიქრობთ ალბათ, რომ აი ქეთი ეს სიზარმაცეა. თუმცა არ არის სიზარმაცე, სიზარმაცე არაფრის კეთებას ნიშნავს, ხო, მაგრამ პროკრასტინაცია ისო ჩვენ შეიძლება ვაკეთებდეთ არა იმას, რაც ჩვენი მომავლისთვის, მაგალითად კარიერისთვის, მაგალითად საქმისთვის არის მნიშვნელოვანი, არამედ უფრო ნაკლები პრიორიტეტის რამეს, ხო? იმდენად ნაკლები რომ შეიძლება არანაირი შედეგი არ ქონდეს, მაგრამ იმ საქმეში ჩავერთოთ. ესე იგი, თავიდანვე თანხდებით რაზე. პროკრასტინაცია, ანუ საქმის გადადება, ეს არ არის მოკლედ სიზარმაცე, ეს არის აქტიური პროცესი. ერთი საქმე ჩაანაცვლო მეორე საქმით. ოღონდ ნახეთ როგორ ეს მეორე საქმე არ არის მნიშვნელოვანი, ნაკლებად პრიორიტეტულია და ჩვენს თქვენს მომავალზე ნაკლებ დადებით შედეგს გამოიღებს. ხომ, ესე იგი, არ არის სიზარმაცე, ეს აქტიური პროცესია. და როგორ შევცვალოთ ეს პროცესი სხვა პროცესით, ამაზე მივალთ უკვე სამე ეტაპზე, ხო, როგორც უკვე მოგახსენეთ. ასე რომ საკმაოდ რთულ საქმეს ვართ შეჭიდებული. კიდევ ერთი საკითხი. თქვენს გარშემო, ჩვენს გარშემო არიან საინტერესო ადამიანები, მშრომელი ადამიანები, მოდი დავარქვათ, ეს ალბათ ნაცნობი თემა იქნება ახლა, რასაც ვიტყვი. ვხედავთ, რომ ეს ხალხი ბევრს აკეთებს, მაგრამ მათი ცხოვრება არც თუ ისე წარმატებულია. და რატომ ხდება ეს? ჩემი აზრით, ამასაც პროკრასტინაცია ცემს პასუხს. ნახეთ, ჩვენ შეიძლება მუშაობის პროცესს ვართ დაჩეულები, მაგრამ ვაშინცრა, მაშინებს შედეგი. იცით ხალხო, რომ თურმე ადამიანებს წარმატებისაც კი ეშინიათ. და შეიძლება საკუთარ თავზეც გამოგვიცდია, ხო? რომ შეიძლება, რომ ქართული ადამიანს არ იყოს შეჩეული ჭირი ჯობია შეუჩეველ ხის, ხო? ეს უბრალოდ ამაში გამოიხატება, ხანდახან წარმატებისაც გვეშინია. მიუხედავად იმისა, რომ ვიცით, რაღაც მოქმედება შეიძლება დადებით შედეგი მომიტანოს, მე მაინც ვშიშობ, რომ ჩემი უკვე ჩეული მდგომარეობიდან გამოვიდე. ეხლა მოდი შემოგთავაზებთ, ვეცდები რომ გავამარტივო, როგორც ჩემ სტუდენტად ვართოთ, ვამბობთ ხოლმე რომ ყველაფერი უნდა გავამარტიოთ. მაგრამ საინტერესო მეცნიერების შეხედულებებს. რა იწვევს მაინც პროკრასტინაციას, ნახეთ. ჩვენს ტვინში ყოფილა ეგრეთ წოდებული უბანი, მოდი ტვინის ზონა დავარქვათ, რომელსაც ქვია ამიგდალა. ეხლა რა არის ეს ამიგდალა? ქართულად თუ სხვა რამეა მითხარით, მე ეს ყველაფერი ინფორმაცია მინისტრად მომ საკითხული მოციებული, ამიტომ შეიძლება რაღაცა ტერმინები შეურიო, რადგან ის არ არის უშოთ ჩემი პროფესია და ზუსტად ეს ტერმინები არ ვიცი. მოკლედ ეს ამიგდალა პასუხისგებელი ყოფილა გარემოში მიმდინარე მოვლენებზე. ანუ რა ხდება? ესე იგი, როცა რაიმე საფრთხილში ჩვენ ინფორმაციას გარემოდან ვიღებთ, ამიგდალას სტიმულირება ხდება, ანუ მოდის მოქმედებაში და მისი მთავარი მიზანი რა ყოფილა, იცით? აგრესიის და შიშის გამოწვევა. ესე იგი, აგრესია და შიში კი თავის მხრივ იწვევს მერე რას? ერთი, ან გავყინავს, აი ხომ იცით, როცა ძალიან ცუდ რაღაცაში ღმერთმოყოლა დაგვიფაროს, ხო? თუ სიტუაციაში არ მოჩდებით, ქონიათ ისეთი მომენტი, რომ არა თუ მოქმედება, ხმაც ვერ ამოგვიღია. მე მგონი ყოფილა. მე მახსენდება ბავშვობის მომენტი, ჩემაც მომ რაღაცა
ტუჩი ხია თუ გაიჭრა და მე მახსოვს რომ უბრალოდ ხმას ვერ ვიღებდი რაღაც 1 საათი მე მგონი სანამ გონსარ მოვედი ხო ანუ ზედმეტი ეს რაღაცა უცნაურ სიტუაციაში შიში სიტუაცია დავარქვა მაგრამ არის კიდევ სხვა პასუხი გაქცევა როცა გვეშინია გავობივართ კიდევ მესამე პასუხია კი არ გავობივართ ან კი არ შეშდებით ფრიზ ხო გაყინვა არამედ ვიბრძვით ესე იგი ამ სამ რეაქციას ვაძლევთ მაგრამ მაინც გაგიგონიათ ყველას და ჩვენ ყველა გვეუბნება რომ კომფორტის ზონა და რა არის ეს კომფორტის ზონა მოდი ხო სვამთ კითხვებს ვთქვით უპასუხოთ კომფორტის ზონა ჩემო ძვირფასებო არც მეტი და არც ნაკლები ჩვევებით შექმნილი მდგომარეობა ესე იგი რასაც მე ხშირად ვაკეთებ ის უკვე მე კომფორტულობა მარტივად რო ვთქვა ჩემთვის მისი გაკეთება ადვილია ანუ სირთულეს არ წარმოადგენს ესე იგი თავს კარგად გვცნობ ანუ მოვეკეცი სად კომფორტის ზონაში და თუ კომფორტის ზონაში მოვეკეცი მე ვცდილობ ჩემი დაცვითი მექანიზმი რომ ამ ზონიდან არაფრით არ გამოვიდე ხა მოდი უფრო მარტივიანი თავხსნათ ერთგან წავიკითხე ხოდა ძალიან გამიკვირდა რომ ადამიანის გონება იმისთვის კი არ არის შექმნილი. ნახეთ რა საოცრება რომ ბედნიერი იყო, რომ გადარჩეო. ესე იგი ჩვენი გონება, ჩვენი ტვინი, ამას მეცნიერების დაზუსტებული ინფორმაციებს მოგახსენებთ, ეს არ არის ამ შემთხვევაში კეთის შეხედულებები, თუმცა არც კეთის შეხედულებებს დაგაკეთებთ აუცილებლად ამასაც გავაშერებ. ესე იგი ჩვენი გონება თურმე მომართული ყოფილა რაზე, გადარჩენაზე. ესე იგი ეს ამიგდალა რაც მე ვახსენე, თუ კი რაიმე იმპულსი გარედან შემოდის, რომ სახიფათოა შიშის გამოწვევა შეიძლება იყოს არ კომფორტულ სიტუაციაში შეიძლება გადამიყვანოს ჩვენი გონების პასუხი არის სასწრაფოდ ვიწყებთ აგრესიულ მდგომარეობაში ისე შეიძლება რომ აღმოჩნდეს გადავიდეთ ან პირველი რეაქცია არის შიში აი მაგალითად რატომ არ მინდა წავიკითხო საჯარო ლექცია და მოდი ჩემზეც მოგიყვებით იმიტომ რომ მეშინია ვინ რას იფიქრებს ხო იქ ახლა რომ ვიღაცამ ჩათვალოს რომ ესეც საინტერესო არ არის რომ ჩავფლავდე წალებში და პირდაპირ აი ეს შიშებია რომელსაც მოდი ვაღიაროთ ხმა მაგლა არ ვაჟღერებთ მაგრამ გვეშინია პირველი დაცვის ასე ვთქვათ, არც თუ სასიამოვნო სიტუაციაში აღმოჩენის წარუმატებელი შედეგის რას იფიქრებს საზოგადოება. და მეორე, თქვენ იცით რომ ხალხი ისეთი ზოგჯერ ძალიან ამაყობენ ხოლმე, მოდი სხვა სიტყვა რო არ გამოვიყენოთ, მე ვარ პერფექციონისტი. და ჩვენ სამწუხარო, ჩემო ძირფასებო სამწუხარო, ამას აღვქვამთ რომ პერფექციონისტი კაი რამე, პერფექციონიზმი და შესაბამისად ის ვინც პერფექციონისტი და კაი ტიპია, ხო ესე გამოდის. მოდი ახლა ახსნათ. გადაჭარბებული პერფექციონიზმი, ანუ სულყოფილებისკენ მიდრეკილება ოფილა იგივე შიში. ნახეთ, რატომ არ ვიწყებ სიტყვაზე საჯარო ლექციები ჩატარებას? მე 33 წელს ვარ ჩემო ძირფასო მსმენელებო. რომ გითხრათ 10 წელს ინაც ესეთი აქტიური ვიყავი? არა. თამოს უღმესი მადლობა, თამო მითხრა ქეთი თანხდებით, დიახ ძალიან მიხარით, თქვენ არიცით, მე რამაგარ საქმეს მიკეთებთ, რომ მიწვევთ, ხო? ჩემთვისაც ძალიან საინტერესოა ეს გამოწვევები, რასაც ვიღებ. ანუ ეს ორმხრივი პროცესია და ზოგადად ყველაფერი ორმხრივი მუშაობს კარგად, ხო ესეა? მაგრამ ნახეთ პერფექციონიზმი რას ნიშნავს? მე ველოდები ხა სრულყოფილი გავხდი და ისეთი რო იქნება ჩემი გამოსვლა რომ ვერავინ წუნს და ეს ფლოულეს ხო დეფექტს ვერ გამოუძებნის, აი მაშინ დავიწყებ საქმის კეთებას. ნახეთ ეხლა რა ხდება? ისეთ კითხვას დავსვამ, ვინ არის სრულყოფილი ამ ფორმატ? თქვენ ბრძანდებით ჩემს ძებას მსმენელებო, მაპატეთ, მაგრამ მე მგონი არა, მე მგონი. ხო, არც მე ვარ, არც თქვენი მომხსენებელი, რომელიც ეხლა ცდილობს რაღაც საინტერესო ინფორმაციები მოგიტანოთ. მაგრამ ნახეთ რა ხდება? მონდომება. ვიღაცა გადალახავს აი ამ შიშებს, შიშს იმისას რომ ამოყვება მის გამოსვლას და ვიღაც მოტყვის თავის, ვიცი რა, ეს რაც ჩემს თავში მუშაობს, ეს არის ჩემი გონების, სხვანაირად ჩემი ტვინის პროცესი. ამიტომაც ყველა წარმატებული მეცნიერი ხა ვისაც მე ვუსმენდი, ამბობს ერთ საოცარ ამის. ჩვენი ტვინი ხომ საოცარი მექანიზმი ასე არ არის. თქვენ იცით რომ 1000 და 1000000 კომპიუტერი ერთად რო შეერთო, ჩვენთვის ვერ გაიჭიბება. ჯერაც არ არის ხალხო ბოლომდე შესწავლილი. და ამ ტვინის ერთ-ერთი მთავარი ფუნქცია არის ჩვენი თვითგაცვლა. ესე იგი რა ხდება? ნებისმიერ სიახლეს, რომელიც არ წარმოადგენს ჩვენთვის ჩვევას, ეს ძვირფასი ამიგდალა გამოიწვევს შიშს და ეგრეთ წოდებულ პარალიზებას მიკეთებს. ანუ რას მეუბნება? შენ რომ ეხლა გადადგანა ბიჭი საჯარო ლექცია რო წაიკითხო, რა იცი, გვინდა დაესწრება შენზე ვინ რას იფიქრებს? მოკლედ, თუნდაც შენი საქმე. ნახეთ რა შიშები მოდის. ჩვენი მიზანი დღეს რა არის? აი ეს რაც იმპულსებიც მოდის, უნდა გარდავქნა პირიქით, საწინააღმდეგო იმპულსებად, ანუ ვიფიქრო რაზე. რა კარგია რომ საჯარო ლექციას ვკითხულობ, რა მაგარია ჩემი თამო და ასე შემდეგ რომ მიწვევენ და მაქვს ეს შანსი რომ მეხე თუ მე მე თუ არჩე უკვე საკმაოდ ბევრჯერ გქონდა შეხვედრა ხო? აი ეს ურთიერთობა შედგეს, ეს არის ბედნიერება, მაგრამ ამას არ ვფიქრობ. კიდევ ერთხელ ვუბრუნდები, პირველი ახსენით რა არის პროკრასტინაცია და ნელ-ნელა გადავდივართ მეორე და მესამეზე. მეორე იყო რა იწვევს პროკრასტინაცია საქმის გადადებით ჩვევას. მოდი დავასახელოთ კიდევ ერთხელ. პირველი შიში, მე მეშინია ჩემი შედეგების, რა მოყვება ჩემს მოქმედებას და მეორე
პერფექციონიზმი თუ კი ზედმეტად გადავიჭერი სულ ყოფილების ამბებში, მე ჩავთვლი რომ არასოდეს მზად ვარ. გახსოვთ რა მაგალითი მოგიყვანეთ, აი ადამიანები რომლებიც თითქოს ბევრ შრომობენ, მაგრამ მათი ცხოვრება რო შეხედავ არ არის ეს წარმატებული, რატომ იცით? შრომის ეტაპზე არიან ჩარჩენილები, არ მიწყინოთ ბჭყალებში, ანუ ეს არის მათთვის ჩვევა, მაგრამ შედეგი რომ მოიმკონდა უფრო წინ წავიდნენ, ეს უკვე მათთვის კომფორტის ზონიდან გამოსვლა და ეს არსულთ. მოკლედ, ჩემო ძვირფასებო, ვახსოვრებთ რას? ჩვევები ქმნიან კომფორტის ზონას და კომფორტის ზონა არის ის ქმედებები, რასაც ხშირად ვიმეორებ და რაც ჩემთვის მისაღები და პოზიტიურია. ის რაც არ ჯდება აი ამ ჩვევებში და ახალ ჩვევას წარმოადგენს, ესე იგი უნდა დავეჩვიე, ხო? ანუ გამოვყავარ კომფორტის ზონიდან და უკვე არასასიამოვნო ფაქტია. და რასაც გამოვყავარ ტვინში, ეს იწვევს რას? მექანიზმს, რომელიც მეუბნება, რომ იცი რა, ეს საშიშია და აღარ გააკეთო შენ, ხო? და ვიმახსოვრებ კიდევ ერთ თავარ რამეს. ჩვენი ტვინი სამწუხაროდ საბედნიეროდ არ ვიცი, თუმცა საბედნიეროდ, ხო? ხა ჩვენი ტვინი გვეუბნება იმასაც, რომ ხა ნუ გაიქანები და მეათე სართულიდან ნუ გადახტები, იმიტომ რომ ცოტა დამთავრდება. ანუ ეს დაცვითი მექანიზმი რომ გაგვარჩინო ძალიან კარგია, მაგრამ თუ ეს დაცვითი მექანიზმი ჩვენ იმდენად ავამოქმედეთ, რომ ყველაფერთან მიმართებაში შიში დავიწყეთ ყურება, ეს უკვე პარალიზებას უკეთებს, ხო? ხვდებით. ესე იგი, ჩვენი მთავარი მიზანი რა არის? ჩვევები, რომლებიც გვაქვს და რომლებიც ხელს გვიშლის ცხოვრებაში, წარმატებაში, უნდა გარდავქმნათ და როგორ გარდავქმნათ? ახალ ჩვევებს უნდა დავეჩვიოთ. მოდით ისევ გავიმეორებ იმ სიტყვებს, რითაც დავიწყე და შემდეგ წავალ წინ. ჩვენი ფიქრებით ვქმნით ჩვენს მოქმედებას. ალბათ მისმენდა ფიქრობთ, რომ იქეთი ჩვენ რა ფიქრების მართვა შეგვიძლია, ეხლა საიდან მოიტანეთ ფიქრების მართვა? With the guard of your mind, ეს საინტერესო სიტყვებს ამბობს, ჩემთვის ეს უსაყვარლესი მეცნიერი, ჯონ კეჰო, შენი გონების მცველი იყავი. აბა დაუკვირდით ხალხო, ნახეთ რა კაი რაღაცები უნდა აღმოაჩინოთ ერთად. მოთ ეს კითხვას დავსვამ და დაწერეთ კომენტარებში, მეც წავიკითხავ. შეგვიძლია ჩვენ ერთსა და იმავე დროს, ნახეთ, ორ რამეზე ვიფიქროთ? მე მგონი არ შეგვიძლია, ხო? ანუ მაგალითად იფიქრო იმაზე, რომ როგორ არ გეშინოდეს, თან იმაზე იფიქრო, როგორ გეშინოდეს. ანუ მოდი შეიძლება მაგალითი რო გითხრათ. ვიფიქრო იმაზე, როგორ წავიკითხო კარგად ლექცია თუ საჯარო ლექცია. კი ბატონო, რთულია და ზუსტად ასე მივალთ ბოლომდე, როგორ გამომივიდა ჩემს მოძებნის საინტერესო გამოსავალს შემოგთავაზებ. ნახეთ, რთულია რა თქმა უნდა, აბსოლუტურად გეთანხმებით, მაგრამ ჩვენი მიზანი სწორედ ეს არის, ხო? გითხარი თავშივე რთულ მიზანს შევეჭიდეთ. დიახ, ჩვენ არ შეგვიძლია ხალხო დავიმახსოვროთ ერთსა და იმავე დროს ორ რამეზე ფიქრი. ეხლა გოგონები მისმენენ და გოგონები ალბათ იფიქრებ. აი ქეთი მე ხა ჩემ მეც შვილი მყავს, პატარა შვილი, იქ შულს უვლი, მეგობართან ჭორაობ, ასე შემდეგ, ხო? მაგრამ თუ კარგად დაუკვირდები, თორსა მეგობართან ჭორაობ მეგობართან და იმაზე ფიქრობ, რასაც ეუბნები. დამიჯერეთ, აი თქვენ თუ გატესტეთ. ან როცა შულს უვლი და მას ელაპარაკები, მას ნასაუბრობ. ჩვენი გონება არ არის ისე მოწყობილი, რომ ერთსა და იმავე დროს ორ რამეზე ფიქრობდე. აქედან გამომდინარეობს ხალხო ის ძალიან საინტერესო მიდგომა, რაც თქვით ჩვენ, რომ პირველი ფიქრი თქვით მოქმედებას. იგი ნახეთ საიდან მე შემიძლია ფიქრები გავაკონტროლო. გაკონტროლებაში იმას კი არ გულისხმო, ათასობით აზრი მოდის თავში. ამას ჩვენ ვერ გავაკონტროლებთ. ეს ნაკადებია, შედის და გადის. მაგრამ მე შემიძლია ჩემი თავი ვაიძულო, ვიფიქრე პოზიტივზე. მაგალითად მე დღეს დილიდია ხმემზადებოდი თქვენთან შესახვედრად, რა თქმა უნდა ორი კვირა მასალებს ვკრებდი და ეს ყველაფერი სწორედ იქიდან არის, მაგრამ დღეს დილით ჩემ თავს უკვე სხვანაირად ვამზადებდი. ქეთი, შენ არ იცი რა მაგარი ხალხი დაგხვდება იქ? რამდენი ადამიანი მიეცემა საშუალება, რომ შენთან ერთად დაძლიოს პროკრასტინაციის ჩვევა და ამ გადადებით შედეგზე შეიძლება გაგიყვანოს შენ და ისინი. ანუ ეს არის ერთგვარი სურათები, რომელსაც შენ გონებას მე თვითონ განზრახ თავაზობდი. სხვანაირად ბავშვებო, ჩემო ძვირფასო მსმენელებო, ბავშვებო ხო არ ვიცით, მეც ბავშვა თვლი თავს, ეხლა არ თქვა რომ 33-ის რაღა ბავშვი, მაინც ბავშვი რომ 93-ის ხრობით, მერეც მომიწვიეთ მაშინაც ეგრევით. მოკლედ, თავი რა არის? ჩვენ ვაიძულოთ კარგი გაგები, ჩვენ გონებას პოზიტივზე ფიქრი და ის შეგვიძლია. იმიტომ რომ ერთსა და იმავე დროს ორ რამეზე ვერიფიქრებთ, აიჩიეთ პოზიტივი, ანუ არ დადებითი, ანუ არ ყოფითი. მეორე, ჩვენი ფიქრებით თქვით მოქმედებას. ჯერ ვიფიქრე რომ აქ მოსულიყავი და ამიტომაც მოქმედებ ახლა, ხო ასეა? მოქმედება გადადის ჩვევაში. მოდით აქაც გადავწმეთ ინფორმაციას. სხვადასხვა მეცნიერი ჩემოკარგებო სხვადასხვა რაოდენობის განმეორებას გვთავაზობს. მაგალითად ბრაიან ტრეისი, ამერიკელი ძალიან ცნობილი, ხო? სპიკერი, ნუ ავტორი, ძალიან საინტერესო ადამიანი, გვთავაზობს 21 დღეს. ჯერ სათხარდ. ზოგი გვთავაზობს 66 დღეს. ჯონას არაფი, ჩემი ერთი საყვარელი მეცნიერია, ის ამბობს 100 და კიდე უფრო მეტი. ესე იგი რას ნიშნავს? თუ მოქმედებას გაიმეორებო, ან 21 ჯერ,
ან 66-ჯერ, ან 100-ჯერ და მეტჯერ ის შვევაში გადადისო. ისევ გავაგრძელოთ ჩვენი გამოთქმა. ჩვევით რას ვიღებთ ხასიათს? გახსოვთ, აი ხშირად ვამბობთ ხოლმე ხო ადამიანებს, აი იმას გაიხასიათი, აი მე ცუდი ხასიათი, აი ხა იმასთან ურთიერთობა შემიძლია უხასიათო. და ასე შემდეგ, ხო? ეხლა დავსვათ კითხვა, საიდან წამოვიდა ეს ხასიათი? მათი ქმედებები და ხასიათით ვიღებთ სიცოცხლე, ცხოვრებას, ჩვენს ბედს, ესაა მთავარი. ამიტომაც მე დიდ რამეს ვარ თანეთა შეჭიდებული და ძალიან ვეცდები, ძალიან დიდი მონდომებით, რომ ეს ჭიდილი წავიყვანოთ იქამდე, როგორ გავხდეთ უკეთესები. ეხლა თქვენი ნებართვით მოკლედ გავაგრძელებ. ანუ ჩვევებს მივყავართ კომფორტი ზონამდე და კარგად დაწერეთ თქვენ. ეხლა წავიკითხე კიდეც, რომ კომფორტი ზონიდან გამოსვლა აბსოლუტურად გეთანხმებით, ნუ რა ვიცი, ძალიან ძალიან რთულია, ხო? მაგრამ ნამდვილად რთულესია და სწორედ აქ გვჭირდება კონკრეტული მექანიზმები და მოქმედებები, ანუ ჩვენი დღევანდელი შეხვედრის მესამე ნაწილი. ამაზე არ დავდივართ, ერთი შევდივართ კარგა თემაში, რომ გავიგოთ საერთოდ სად ვარ და რა გვინდა მე ამის შემდეგ, ხო? ასე რომ მე მიყვები ასე გეგმა შემოკარგებო, მე გითხარით, რომ ჩემი რჩევა ესეთი მეგობრული თქვენ მიმართ იქნება ვიცხოვროთ გეგმებით, ბევრად ამარტივებ ცხოვრებას. გახსოვთ, რას ვამბობდით? ვერ დავიმახსოვრებთ ყველაფერს, რაც მოგდის. აი კარგი იდეა მოგივი და ჯობია, რომ მაშინვე ჩაიწერო. ხა მე ვისაც უსმენ ხოლმე წარმატებული ხალხი და კარგია მათი მიღწევების გაზიარება, ხო? მათ შესახებ ინფორმაციის მიღება, ბევრ ამას სწავლობთ მათგან. აი სწორედ ამ თავასობ მოინიშნეთ, კარგი იდეა მოგივი და არ გადადო, მაშინვე მოკლედ მოახდინე მისი ჩანიშნა. ესე იგი, რა იწვევს, ნუ მეტნაკლებად ამაზე ვისაუბრეთ, ხო? იწვევს ერთი შიში, პერფექციონიზმი და საბოლოო ჯამში აი სწორედ ეს მოლოდინები, რომ რამდენად შევძლებ, გავაკეთებ თუ ვერ გავაკეთებ, ფეილ ვიქნები თუ საქსეს და ასე შემდეგ, ხო? მივაღწევ წარმატებას თუ არა. და მაინც რა არის კიდევ ერთხელ პროკრასტინაცია, ანუ გადადება, ეს არის ჩვევა. და ჩვევას მოდით, აქ არის უკვე საიმედო სიტუაცია. ანუ უმედო მდგომარეობაში მოძებასო სმენელებო არ ვართ, ამის თქმა მინდა, ხო? პოზიტივი ყველგან და ყველაფერში, მათ შორის ბძოლაშიც. ანუ ჩვენ შეგვიძლია თუკი ჩვევა და ეს დამტკიცებულია, მოდი პირდაპირ ხო ყოველგვარი თანამდებობის გარეშე გეტყვით ერთი 15 მეცნიერის შრომას გავეცანი, სანამ თქვენამდე მოვიდოდი, ხო? პირდაპირობა ხო ჯობია და გულწრფელობა, ასე რომ რასაც მოგახსენებთ, ეს არის უკვე რაღაცა დიდი კვლევის შედეგები. თუ გვეუბნებიან რო ჩვევა, ჩვენ გვასწავლეს რო ჩვევა შეიძლება დავეჩვიო და გადავეჩვიო. აი ეხლა ნელ-ნელა მე თქვენ წაგიყვანდა თქვენ ერთად მეწავალ ყველაზე მთავარზე, როგორ რა მოვიმოქმედოთ, რომ გამოვიდეთ კომფორტი ზონიდან. და რა ყოფილა კომფორტი ზონა? ჩვევები, ანუ ის მოქმედებები, რასაც ვიმეორებთ მის კომფორტი ზონას. და ნებისმიერი სიახლე, მათ შორის, აი ეს ანდაზა აქედან გამომდინარეობს ხალხო, რომ შეჩეული ჭირი მიჩევნია, შეუჩეველი ხი, ხო? ალოგიკურია. ანალიზი რო გაუკეთო, გაგიჟდები, ხო? რა, სად არის ლოგიკა, რომ ჭირში ყოფნა მიჩევნია, შეუჩეველ ხილს ხილში ყოფნას. მაგრამ ნახეთ, ეს დამცველობითი მექანიზმი ჩვენი, რომელიც ვიც მილიონი 10000-ები გნებავ წლის არის, იმდენად ძლიერია, რომ ჩვენ ვაფიქრებინებ ჩვენი ტვინი რაზე, ბედნიერი ვიყო, არა ბატონო, ბედნიერება ჭირდება სწავლა, გაგიკურდება და ბედნიერება ჩვევა. ვაფიქრებინებ იმაზე, როგორ გადავრჩე. ეხლა მოდით კიდევ ერთ საინტერესო აზრს გეტყვით. თურმე ჩვენს ტვინში არსებობს, ჩვენს გონებაში თუ როგორც ნება თავში, ეგრეთ წოდებული მეხსიერების ბანკი. მოდი უფრო მარტივად ახსნათ. აი როცა დაფეილდება ადამიანი, სადღაც გავიდა და ჩაფლავდა, მარტივად ვისაუბროთ, ხო, ადამიანური ნახოთობია. მეორეთ იმ საქმე შეიძლება აღარც კი შეეჭიდოს. ნახეთ, ეს მეხსიერების ბანკი ერთგვარი საცავია, სადაც ინახება ჩვენი წარმატებები, ჩვენი ცხოვრებისეული გამოცდილებაც, მოკლედ ყველაფერი, რაც გვახსოვს ან არ გვახსოვს, ცნობიერიც და ქვეცნობიერიც. ხო? ესე იგი, უკვე მომდევნო სიტუაციაში, როცა მსგავსი გამოწვევა მექნება, ნახეთ, რას მეუბნება. შენს არა ხარ რაღაც რო გახვედი იმ კონკურსში და ჩაფლავდი? ეხლა მოდი ჩემ მაგალითს მოგვიყვანდეთ, ზნულად რო გესაუბრებით აქ. ეხლა მივხვდი ამ რაღაცებს, ხალხო, აქამდე კი ვერ ხვდებოდი და ამიტომ ნულით მითხრა, რომ თქვენ ამ გვიტანო. 23 წლიდან 30 წლამდე არც ერთ კონკურსში მე მგონი მონაწილეობა არ მიმიღია. და რას ფიქრობდი, იცით? ხა მე კი იქ რა, მე კი შეიძლება ვარჭკვიანი და უნდა იფიქროთ ვარჭკვიანი ამაზე გადავალ ეხლა. მაგრამ ჩემზე ჭკვიანები რა არიან და არ მიმაჩნდა მოკლედ საჭირო და მე აღმოჩნდა ერთი კონკურსი, უი გავიმარჯვე და გაკურებული რო ხარ შენ, უი გავიმარჯვე ამ კონკურსში, ამ კონკურსში. მე მეორე და მე ხვდები, ან თუნდაც საჯარო ლექციები. არასოდეს არ მომიკლავს თავი საჯარო ლექციებს აკეთებ აქამდე. თამოს მადლობა. ეხლა აქტიურდი, ეხლა პრინციპში ვცდილობ მაქსიმალურად, თუ დროს გამონახავ, არასოდეს
ნამდვილად არ ვამბობ უარს თუ ნამდვილად მაქვს ამის დრო, მაგრამ მანამდე ჩემში მოქმედებდა რა, რაზეც გესაუბრებით. ამიტომაც არ მინდა ჩათვალოთ, რომ ეს თქვენი სპიკერი მოვიდა და აქ რაღაც ბზნულ რაღაც აზრებს გიკითხავთ. მეც ვიბჯი თქვენთან ერთად, ამიტომაც დავიწყე თავიდან. მოდით ერთად გადავლახოთ ეს ჩვევა, აი ეს საშინელი ჩვევა, რომელიც ნახეთ, მას ეძახიან პროგრესის მკვლელს, საქმის გადადებას, მას ეძახიან ბედნიერების მკვლელს, მას ეძახიან ოცნებების მკვლელს. დარწმუნებული ვარ, ვინც ესწრებით, უამრავი ოცნების მატარებელი ხართ, უამრავი მიზნის და წარმოიდგინეთ, რომ არა ეს ჩვევა, რომელსაც სხვათა შორის ნახე ტრაგედია რა არის ხალხო, ჩვენ არ აღვიქვათ ამ ჩვევას დიდ რაღაც საშინელება და ზუსტად ეს არის. ამიტომაც ეძახიან მას, რომ soft killer, ძალიან თითქოს შეუმჩნევლად, მაგრამ კლავს ყველაფერს კარგს, რასაც შემიძლია ცხოვრებაში მივაღწიო. ჩემ შემთხვევაში დიახ, ჩემი ოცნება ბავშვობაში იყო, რომ სპიკერობა, მე მომწონს ეს საქმე, მე ხვდები, რომ თითქოს ჩემი შინაგანი გამოძახილია, მაგრამ თავი არ მომიკლავს საქმე. და იმიტომ რომ პროკრასტინაცია ჩვევა, სანამ გავიაზრებდი, კლავდა აი ამ ჩემს სურვილს. და როცა დღეს გავიაზრე, აი დღეს უკვე თქვენთან ერთად თავაზობთ, რომ ვიბრძოლოთ ამ ყველაფერზე, ხო? მოკლედ, პროკრასტინაცია ჩვევაა და ბედნიერება, რომ შემიძლია ამ ჩვევას გადავეჩიო და მივედით ყველაზე მთავარზე. რა ვქნათ, რა ვიღონოთ, როგორ შევცვალოთ ეს ჩვენი მდგომარეობა და მოკლედ, როგორ გავხდეთ უკეთესი ადამიანები. Out of the box thinking, კომფორტის ზონა, ფიქრი ყუთის გარეთ. აი ეს უჭირდება ჩვენ. თქვენ სწორად დაწერეთ, რომ კი ადვილია, რომ ამ ყუთის გარეთ გამოვიდე და კომფორტის ზონა გადავლახო, საშინლად რთულია. მაგრამ თურმე უკვე არსებობს კარგი, ძალიან კარგი საშუალებები და მოდი დავიწყოთ ერთად. მე როგორც გითხარი, 15 დაახლოებით 15 ადამიანის შეხედულება მაქვს შეკრებილი, რასაც მოვასწრებ არ დაგზარდებით, ყველაფერს გაგიზიარებთ. ესე იგი, რა იყო გავიგეთ, მეორე ეტაპი რაც დავგეგმეთ, გავიგეთ რა იწვევს, ესე იგი შიში, პროკრასტინაცია, რომელიც ესე ალტიმეტ პროკრასტინეიშენ, როგორც ამბობენ, ანუ ზედმეტი მოკლედ რო ყოფილებისკენ მიდრეკილება, ჩემოყარდებო, ესეც შიშია. მეორედ რისი შიში დამცინონ, ჩავფლავდე, არ გამოვიდეს და დაუმარცხდე და ასე შემდეგ. ეხლა გადავდივართ ყველაზე მთავარ ნაწილზე და აქ ვითხოვ და გთხოვთ, რომ ძალიან ძალიან დიდი ყურადღება გამოვიჩინოთ, აი მოდით იქნებ ერთად წავიდეთ ჩვენი ოცნებებისკენ. მე მჯერა რომ ყველანი ოცნებებით ვიბადებით, აი თამო მითხრა რომ ქეთი რა კარგი, მე მართლა მჯერა ხალხო რომ ჩვენ შეგვიძლია თვითონ ჩვენგანს, შეიძლება ჩათვალოთ რომ ეს იდეალისტური დამოკიდებულება, მაგრამ ალბათ ვინც მიცნობს იციან რომ საკმაოდ პრაქტიკოსიც ვარ და გონია რომ არა დგავაცაზე, მაგრამ მაინც ვფიქრობ, რატომაც არა. მოდი შევცვალოთ ერთმანეთის ცხოვრებას უკეთესობისკენ და გაუხსნათ გზა მიზნებისკენ და ოცნებებისკენ. იმიტომ რომ ადამიანი არ უნდა ცხოვროდეს უმიზნოდ. აი არისტოტელე ამბობდა ძალიან კარგად, რომ ადამიანი არის მიზანზე ორიენტირებული არსება და მიზნის მიღწევას თურმე ხელს რა უშლის. ეს ჩვენი ძვირფასი, ძალიან ნაკლებად განხილვადი თემა გადადებს, ანუ პროკრასტინაციის. დავიწყოთ პირველი, როგორ ვლახავთ და აქ უკვე თქვენი მნიშვნელოვანი ჩართულობა და რაც გთხოვეთ, როცა დავასრულებ მე აი ჩემსმა ასე თქვა ის, ძალიან გამიხარდება თქვენი კითხვები და თქვენი კომენტარები. ეს ფიდბექი ჩემთვის, თქვენი რეაქცია ძალიან ბევრს ნიშნავს. მოკლედ, პირველი რჩევა ქალბატონი მელ რობინსის აზრს შემოგთავაზებ და მე გავაგრძელებ ბევრ საინტერესო მიდგომას თვალსაზრის. ვაღიაროთ, რომ გვეშინია. ვაღიაროთ, რომ საქმის გადადების ამბავში ვართ. ნახეთ, ეხლა რატომ არის ეს მნიშვნელოვანი? გაგახსენებთ ისევ თავიდან რაც გითხარით. პროკრასტინაცია, ხალხო, ეს არ არის ზარმაცობა. ანუ ჩვენ ამ დროს კი არ ვზივართ და უკნარად და უსაქმოდ ვართ. არა. ექთი პროცესი ეძახიან, ანუ აქტიური პროცესია, უბრალოდ სხვა რამით ვკავდებით, რომელიც არ არის იმდენად ღირებული ჩემი ცხოვრებისთვის და დიდ ცვლილებას უკეთესობისკენ არ მომიტანს. შევთანხმდით, ხომ? ეს იზარმაცი არ არის. ესე იგი, ამიტომ უნდა გავიაზრო, გაანალიზებიდან. აი ძალიან ხშირად ყველა წარმატებული ადამიანი ამბობს იმას, რომ თუ კი მინდა წარმატება, I have to have the clarity, უნდა მქონდეს სინათლე, ხო? ანუ გაანალიზებას მოაქვს სინათლე. ესე იგი, ჩემ თავს როცა ვუწოდები, რომ დიახ, მე საქმის გადადებით შევით ვარ დაკავებული სამწუხაროდ. თავთან მიმართებაში მეცდოთ ესეთი საუბრები მქონდა და ნუ ამიტომაც დღეს ვარ თქვენთან, ხო? მომდევნო ეტაპი რა არის? მელდრობისი ძალიან საინტერესო ჩვევას ხთავაზობს, მიდგომას, მეთოდს, ნახეთ რაც გვეუბნება, როცა ძალიან გეზარება, შენ თავს უთხარი, დაითვალე 5-დან 4, 5-დან 1-ამდე და ის ადარებს, აი რაკეტის გაშვება როგორ ხდება, ესეთი მაგალითი მოყავს, ხო? ესე ითვლია 3 2 1 ან 5 4 და მე საიდანღაც, ხო, ზევიდან ქვევით. და აი როცა ჩახვალო 1-ამდე, მე უნდა გადახვიდე რაზე? Interrupt. ანუ ჩვევა უნდა შეცვალო. ძალიან რთულია, ძალიან დიდ ენერგიას მოითხოვს, მაგრამ თუ კი ჩვენ აი ამ ჩვევის ჩვევას არ შევერკინეთ პირდაპირ გაგებით, მას ვერ შევცვლით, იმიტომ რომ ჩვენს ძვალსა და რბილშია მართლაც გამჭდარი, ხო? ესე იგი, ჩვენ რაღაცნაირად მის ამოძირკვას უნდა შევეცადოთ, რომ ეს ჩვევა როგორმე სხვა ჩვევი ჩავანაცვლოთ. ესე იგი, ცუდ ჩვევას პირობითად ვანაცვლებ დადებითი ჩვევით. და მეოთხე, ანუ მელრობისის ას მოგახსენეთ პირველ რიგში, გავაკეთოთ ერთი რამ, თუნდაც ძალიან მცირედი და მე ნახავთ, რომ როცა შეიძლება ეს
მოდელი ჩვენი ქცევის, ნელ-ნელა ჩვენი ცხოვრება შეიძლება უფრო მეტად გამყარდება. ესეთი, მოკლედ, მე მგონი არის აზრთან ახლოს, თან მით უმეტეს არაერთი კვლევის შედეგად დასტურდება, რომ თუ კი ადამიანმა საქმე დაიწყო, ამიტომ თქვით ეს პატარა საქმის დაწყება, 80% ამ საქმეს მე აგრძელებს და აღარ დაანებებს თავსო. ალბათ თქვენს დაკვირვები ხართ, ხო, გეზარება ძალიან არ გინდა დაწყება, მაგრამ თუ დაიწყე მე მიყვები. ასე რომ იმ 80%-ში სავარაუდოდ უნდა აღმოჩნდეთ. ეს ერთი რჩევა. მეორე რჩევაც ასე ფიქრობ ძალიან საინტერესოა, ეს არის break it down. რას ნიშნავს ეს? პროექტის მენეჯმენტში, ვინცაც გაგიულია თან შეხება ქონი პროექტის მენეჯმენტთან, მასე ძახიან ეს სალამის სლაის მეთოდი ან დანაწევრება. მოკლედ, დიდი საქმე პირობითად ეს არის ეგრეთ წოდებული სპილო და ეხლა რომ შენ გადაწყვიტო, რომ აი ეხლა მე ამ სპილოს შევეჭიდები, ეს სპილო გადაგიყოლებს, ანუ საქმეს თავს ვერ გაართმევ და შეიძლება გადაყო, ღმერთმა ყველა დაგვეფაროს, ხო? კი ბატონო. ხო, ძალიან კარგია. მადლობთ თქვენ კომენტარებისთვის, მე ესე იგი ინტერესებდა ძალიან მაგას. მოკლედ, რას ვაკეთებთ? დიდ საქმეს პატარ-პატარა შესასრულებელ ნაწილებად ყოფთ. და რაც მთავარია, შესრულებისას რაზე ვაკეთებთ აქცენტ? წარსულზე და მომავალზე? არა ბატონო, თქვენ ერთადერთი და ჩვენ ერთადერთი დრო გვაქაცმოზე. აი, ძალიან კარგი ქართველი ფსიქოლოგი ნანა ჩაჩუა, იმედია გვარისწორად მახსოვს, ძალიან კარგად განმარტავს, რომ ჩვენ ერთადერთი რეალობა გვაქვს. ხო და ისაცია. არა და როგორ ცხოვრობ დაუკვირდით, იმაზე ვდარდობ წარსულში რა მოხდა, ვიღაცა რომ აწყენინა და ძლივს ვინელებ, ან არ ვინელებ და მთელი ცხოვრება გამოვა და მე ნახეთ რა მადარდებს, რა იქნება ხვალ. ჩვენ გვავიწყდება ერთადერთი მოცემულობა საჩუქარი. ნახეთ ინგლისურში გენიალურად არის present, საჩუქარს ნიშნავს. მართლა საჩუქარი აწყო, მაგრამ ჩვენ ან წარსულს ვეჭიდები და არ ვუშვებ, ან მომავალზე ვართ გადაფუფრილები და ნუ ეს მომავალი, ხო, ღმერთმა ყველა დიდხანს გამყოფოს, პანდემიამ დაგვანახა, ან დადგება, ან არა. ღმერთმა ყველა დიდხანს გამყოფოს. ესე იგი, რითი უნდა ვცხოვრობდეთ? საჩუქრით ხალხო, present-ით, ანუ აწყოთი. და ის კარგად ამბობს, რომ აწყოშია ორივე, წარსულიც და მომავალიც. რას ნიშნავს ეს? წარსული ჩია გამოცდილების სახით. მე რო სადღაც გავიარე და ისერი წავით, ეხა იქ აღარ უნდა გავიარო, ეს გამოცდილებაა, ხო, გავითვალისინო. და მომავალი საწყოშია, რა სახით? აი დღეს რომ მე თქვენ ელაპარაკებით, რომ აქ ამბიციური მიზნები, რომ რაღაცა სპიკერობა მინდა და მე ლექციების უცხოეთში კითხვა და მადლობა ღმერთს, უკვე მომეცა ეს მეორე შანსი და აუცილებლად ვცდილობ რომ გამოვიყენო მაქსიმალურად და პროკრასტინაცია უკან გადავდოთ. მოკლედ, დიახ, მომავალიც ცხოვრობს აუცილებლად აწყოში. რა სახით? რასაც დღეს ვაკეთებ, იმას მივიღებ ხვალ. კარგი, ეხლა წავიდეთ კიდევ ერთი, მე ვფიქრობ, საინტერესო რჩევა, რაც იმედი მაქვს დაგეხმარებათ, write it down, დაიწერეთ, ჩაიწერეთ. ეს ფათაშორის მე ჩემ თავზე გამოვცადე. აი, როცა უკმაყოფილო ვიყავი, რომ თითქოს მთელი დღე ვაკეთებდი საქმეს, ჩართული ვარ რაღაცებში, მაგრამ როგორც იტყვიან, ხო, at the end of the day, დღის ბოლოს მივხვდი, რომ დიდი არაფერი გამიკეთებია. მე აი ეს რჩევა საკუთარ თავზე გამოვცადე. ჩავიწერე დღის განმავლობაში რას ვაკეთებდი და საღამოს დავიწყე იმის კითხვა, რაზე ვხარჯავდი დროს და რა აღმოჩნდა, იცით? 30 წუთი ვიყავი Facebook-ზე. რას ვაკეთებდი, რომ მკითხოთ, სკროლავდი ალბათ, რა ვიცი, რას ვაკეთებდი, დიდი არაფერი პასუხი ფებიც არ გამიწია სტუდენტებისთვის ხშირ შემთხვევაში. მეორე, რაღაცა სხვა საქმეს, რომელიც წარმატებას არ მომიტანს და რა გავიგე, დამიუხტი, იცით? ყველაზე მეტად რაც მიდოდა, იმას ვუთუნდი ალბათ ყველაზე მაქსიმუმ 1 საათი, 2 საათი დღეში. ესე იგი, ჩემს მიზნებს და ოცნებებს ყველაზე ნაკლებს ვუთმობდი და ყოველდღიურ low priority, როგორც ვეძახი, ნაკლებ პრიორიტეტულ საქმეს ბევრს, ესეც მეორე რჩევა, აწარმოეთ დღიური, რომ დაგეხმაროთ, რაში ხარჯავ დროს. ყველა ადამიანი მაინც ეგეთრულია. ჩვენ მიდრეკილები ვართ რისკენიც. ეხლა მე კი ეხლა აქ დრო დავკარგე, მაგრამ ის კაი ტიპი ვარ. ეხლა დიდი ამბავით და ნახევარით საათი დავკარგე, ხო? ნახეთ, აი ეს მიდრეკილება საბოლოო ჯამში ცუდ ჩვევებში მიყალიბდება. ხვდებით ხალხო? და შავით თეთრზე დაწერილი თუ ლურჯი თეთრზე, რაფერია კალაპი, როგორც გაიხარდება. ჩემ შემთხვევაში წითელია, წითელი თეთრზე. სუსტად განახებს იმას, ცოტა ხუბრობები რო გავურიოთ ხომასულა. თქვა სერიოზული, არ გადაგიყვანთ მეცნიერებაში, თქვენც და ჩემი თავიც. განახებს მართლა იმას, რას ვაკეთებ და რას არ ვაკეთებ. ეს მეორე რჩევა იყო. ეხლა ყველაზე მთავარს მივადგენთ, რაც ესე ეკლებათ მოხდება, ბევრს გულზე, ხო? პროკრასტინაციას მთავარი რაც იწვევს, ეს არის დაბალი თვითშეფასება, low self-esteem და დაბალი თვითშეგრძნება, დაბალი თვითაღქმა. ანუ მე ამჯერა ჩემი თავის, ამიტომ არ მივდივარ, თქვა, კონკურსებში. მე ამჯერა ჩემი თავის, ამიტომ არ ვატარებ საჯარო ლექციას, ხო? აი ეს შიშები არის ყველაზე დიდი, რაც იწვევს პროკრასტინაციის ჩევას. ეხლა მოდით, როგორ ვებრძოლოთ აი ამ დაბალ თვითშეფასებას, ხო? და გთავაზობენ და გთავაზობენ რას? წარმატებული ადამიანების სამ კითხვას და მოდი მე პირდაპირ მოგახსენებ ამ სამ კითხვას.
რას ნიშნავს პირველი კითხვა? Ну, პირველი თავარი საკითხი, ხო, გავათვითნობიერო, რომ პროკრასტინაციის შეواشი ვარ, ანუ გავათვითნობიერო ის, რომ საქმე ზრდება, ეს ერთი. მეორე, ნახეთ, ჩვენ ხო გვაქვს ეს მიზანი, რომ აი, მე განვითარებაზე, რა თქმა უნდა, ორიენტირებულები უნდა ვიყოთ, მაგრამ ხანდახან ჩვენ თავს მაინც ვეტყვით ხოლმე, ხო, თქვით რომ მაინც მიგვაჩნია, რომ აი, უფრო ესეთი დამბვი დამოკიდებულება, ხო, მე რა რომ რაღაცა არ ვიცი, მაგერუ რაღაც ხო ვიცი. ესე იგი, წარმატებული ადამიანები საკუთარ თავს რა კითხვას უსვამენ? Რა სკილები მაკლია, რა უნარები მაკლია, რა ცოდნა მაკლია, რა არ ვიცი, რა გზა არსებობს იმის, რომ მოკლედ შევამსუბუქო და ვიდან ავიციო როგორმე წარუმატებელი შედეგი. ისინი მზად არიან, რომ ისწავლონ. ესე იგი, ცოდნა მაკლია და უნდა შევივსო. და ჩვენ თა როგორ არის? 4 წელი დავამთავრე სიტყვაზე ბაკალავრია და უკვე კაიტიპი ვარ. ანუ ეს მუდმივი განვითარება ჩვენთან ჯერ ეხლა შემოდის, მე მგონია, აი მუდმივად ორიენტირება განვითარებაზე და წარმატებული ადამიანები სწორედ ასეთები არიან. ისინი არ ამბობენ უნივერსიტეტი დაამთავრე და უკვე მეყოფა სწავლა. ისინი ამბობენ, რომ სანამ ცოცხალი ვარ, ვითარდები და ყოველთვის უსვამ ჩემ თავს ამ კითხვას, რა მჭირდება, რომ არ დაფეილდე. ნახეთ, ალბათობა ფეილის, ანუ წარუმატებლობის უკვე მცირდება ამ კითხვის შედეგად. და რა თქმა უნდა, ბოლოს რა ქცევა მჭირდება, რომ გამოიმუშაო. გახსოვთ ქცევების გამოშავება როგორ ხდება? განმეორებითი მოქმედების, მოქმედებებით განმეორებით, მოკლედ განმეორებით გამოიმუშაოთ ჩვევას. ეს კიდევ ერთი მეთოდი, როგორ დავძლიოთ გადადების ჩვევა. და საერთოდ შიში, ხო? ეხლა ალბათ ვფიქრობთ, რომ აი ქეთი თუ შიში დამეუფლა და პანიკაში ვარ, რას ვაკეთებ მაშინ? ხო ესეა. აი ქონიათ მომენტი, რომ საჯარო გამოსვლა გაქვთ ან რაღაცა პრეზენტაცია და პანიკურ შიში ხარ. ეხლა მოდი და შენ მელაპარაკე ამ მეთოდებზე, არ მუშაობს. ამიტომაც მაქვს შეკრებილი ბევრი მეთოდი, რომ იქნებ რომელიმე თქვენთან იმუშაოს ხალხო. ამ დროს ბავშვობაში გაგიგიათ აი რომ შეგეშინდათ და დედა როგორ გეუბნებათ, ხო, მშობელი, რომ ღრმად ისუნთქე. რას ნიშნავს მართლაც ეს ღრმად სუნთქვა? თურმე დადასტურებულია კვლევებით, რომ დეაქტივაციას უკეთებს, მოდი მარტივენაზე ახლა, მოკლედ, აი ის ამიგდალა, რაც ვახსენე, ხო, შიშზე როაგებს პასუხს და რომ მეუბნება, რომ უნდა გეშინოდესო, აი ეს ღრმად სუნთქვა აიძულებს ჩემი ტვინის იმ რომელიღაც ზონას დამშვიდდეს და შესაბამისად შიშის შეგრძნება შედარებით მიმსუბუქებს, ნახეთ? მაგრამ ამის შემდეგ ნახეთ ყველაზე მაგარი, მე რასაც ვიყენებ აქტიურად, რა ხდება? მე მგონი ძალიან საინტერესო ვიზუალიზაცია. იმაზე კი არ ფიქრობ და გეუბნებიან, ანუ შეცვალეთ pain and pleasure, ტკივილი და სიამოვნება. ჩვენ რაზე ვაკეთებთ აქცენტს? არ მინდა რომ ტკივილი გამიცადო, ამიტომაც არ ვაკეთებ არაფერს. და გვეუბნებიან, რომ შეცვალეო, იმაზე იფიქრე, რომ გააკეთებ, რომ წაიკითხავ საჯარო ლექციას, სანაცვლოდ რას მიიღებ, ხო, ვიღაცას მართლა დაიხმარები, ვიღაცა იტყვის, რომ საინტერესო იყო, სხვა თუ არაფერი YouTube გამოწერები მოგემართება, სხვათა შორის არ გადადოთ YouTube არხი მაგ და გამოიწერეთ. ჩართვაც დაგეჭრებით, ბოდიში გიხდით, ერთ წუთზე ნაკლები არის გაკეთება და მეგობრებო, იგივე ლინკზე შემოვიდეთ, როდესაც გაითიშება. არ იცვლება არც ლოგინი და არც პაროლი. მანამდე გავაგრძელოთ, ახლა ერთ წუთზე ნაკლებია და მალე გაითიშება. კი ბატონო, მოკლედ, მაშინ მადლობი დავასრულებ ისევ. შემოკარგებო, მე ვცდილობ, რომ ეს იყოს მარტივი, იმედი მაქვს მარტივია, დაწერეთ კომენტარებში, რომ თქვენი ფიდბექი მივიღო და შესაბამისად კითხვების დაწერეთ, ბოლოს უკვე კითხვა-პასუხის რეჟიმში წავიდეს კომენტარები და კითხვები. უღრმესი მადლობა დასწრებისთვის. მაშინ გავდივართ და შემოვდივართ უკვე. გავიდეთ, მეგობრებო, არ ბატონო. პირდაპირ დავიწყოთ. კი ბატონო, მადლობა და დროებით.